აი არ არის სახუმაროთემა არ არის სახუმაროთემა რამაცინებს და ახალ ამ თემაზე იყო ტიპია და გაუვარდა ის რა ქვია თოფი საფანტი დატენილი და მოხდა უხერხულ ადგილას რა აი დოლარს რა გამოუჩა დოლარს რა გამოუჩა იმ ადგილას მოხდა ხო და აქ დახვრეტილი მივიდა ექიმთან და ასე და ასე დამემართა ექიმო მანახეო ცოტაო ის მიჭირსო რა შარდო შარდო მიჭირსო იმდენ ადგილას არის დახვრეტილი შადრევანი გვერდებზე იქ ასე შვებით რაღაცა იქნება მიშველო მე რა გიშველო ეგერ გვერდზე მუსიკალური როარი გადადი იქო ხო და სალამურის მასალებელი იკითხეო და თითებს დაჭერას ფაიზგასთან ის ნორმალურად ნორმალურად ხოლმე